გამარჯობათ. გესალმებათ ჯეი და ერთ-ერთი კიდევ ერთი მეკიდე რა და დღეს მოკლედ ვაკეთებ ასეთ რაღაცას რა. კაროჩე მჭირდება 99-ში, ასე ვთქვათ, 5 ან 4 პერსონალი რა. პირველი არის საჭმელის მომტანი, მეორე არის ხის მომტანი, ჯართების მომტანი და ასევე რა ვიცი. ხო, სამი პერსონალი მოკლედ რა. და სამი პერსონალი ასე ვთქვათ რა და მოკლედ ეგრე რა. კომენტარებში უნდა დამწეროთ რა. ეგ არის და ეგ რა. მე Roblox-ში ჯეიმი ასევე YouTube-ზე ისევე Roblox-ში და ეგრე რა. ჯეიმი 22. ჩვეულებრივად დაწერეთ პატარა ასოებით. და მოკლედ ახლა გავაკეთოთ ჩვენი პარკური. დავაი. ეს. დავაი, ამითაც პატარას ვერათ. მაგრამ ეს ჩვენ არ გვჭირდება, იმიტომ რომ მოძლიერესები ვართ. რა ჯანდაბა ხდება. ოკეი, let's go. მოდი გავიაროთ პარკური და მჭირდება ძლიერი მოთამაშეები რა. რა. აა. ოკეი, გასაგებია რა შიც არის საქმე. აქ დაგჭირდება. რა ხდება? აა! მაგრა ჭიდავს. Let's go. ამის გამო ვიდეოს არ დავაპაუზებ. არა ძმაო, რა ხდება? რა ხდება ეს მოჭიდავს? როგორ უნდა ახვიდე? როგორ უნდა ახვიდე? არა! კაროჩე მეგობრებო, როგორც იქნა გადავლახე. როგორც იქნა გადავლახე, ოკეი. და ჩავარდნა არ გვაწყობს. და ჩავარდნა არ გვაწყობს. ოკეი. ჩავარდნა ნამდვილად ნაღდათ და საბედნიეროდაც არ გვაწყობს. ამიტომაც ეგრე რა. და რა ვიცი რა ძალიან ზოგადად ეს ვიდეო გადავაწყე. ყოველ სექტემბერს იდება ჩემი ვიდეოები, ამიტომაც დამალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი, ვინც გვიყურებთ და ვინც არა და რა ვიცი. ამ დამეხმარეთ რა ვიღაცაები რა. თუ დამეხმარებით, რა ვიცი, მეც პოპულარული გავხდები თქვენი დახმარებით. თუ ოღონდ უნდა დამეხმაროთ. თქვენ თუ დამეხმარებით, მე გავხდები პოპულარული თქვენს მეშვეობით. და რა ვიცი, მე შემიძლია თქვენს გეთამაშოთ ძალიან ბევრი სლეპტოვერი და ასევე ვაწყობ შეჯიბრებას სლეპტოვერში რა. შევეჯიბროთ, რაღაცა გავერთოთ რაღაც დროით. და ესე თქმა უნდა იმის ბრალი. კაი, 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 კაი! გადავა. გადავა. აი, უნდა ეგი. სამწუხაროდ მომიწევს რომ ეს გამოვიყენო, ისე არ გამოვა ჩემთვის. რა რთულია ეს. და რა ვიცი რა, კი ვარ მაგარი პარკურისტი, მაგრამ ჩემთვის რთული იყო ძალიან. დაშორებული იყო და რა დაშორებულზე მე ვერ ვთამაშობ. Okay, let's go. Let's go. ამოვედით. კაი, აქ მართლაც რომ რთულია და მე არა! მეგობრებო დაუბრუნდი რა. აი რამდენი ხანი უწყობდი, პროსტა აზრზე არა ხართ რა. ვაფშე ამითაც ვერ ავგებოდი რა. ძალიან უწყობდი რა. ზოგი მაგდებდა, ზოგი რა საშუალო რა და ძალიან სასუმარო თემაა რა მოკლედ. გვაგირო. არა მაგ. კაროჩე, მოკლედ, ძალიან დამოკიდებული გავხდი რა. ეხლა დავიბიძა. კაი, ამას მაინც ბოლომდე გავხდი. რა! ადა! რა! ძმაო, რა! შეუძლებელია! შეუძლებელია, ეს არ შეიძლება ესე. სად ვიყავი, ბიჭო, ეს არ შეიძლება ესე. სად ვიყავი? კაცო, ეს არ შეიძლება, ძმაო. ძმაო, არ შეიძლება. აი რა, ღაიდაო, არ შეიძლება ეს რა. ნახე რა, იმენა ჩემისა ჩავარდი არ ქრება მეთქი და გაქრა. გაქრა შენი ჭედვა. ისე დაგიბრუნდებით. ბიჭო, არ მithvi რატო? მგონი რეკორდს ვაუმჯობესებ. რეკორდს ვაუმჯობესებ, ამიტომ იქ მე ვერ ქრება ეს დამოთხ. მეგობრები, არ ვიცი რა. ვაპაუზებ და ვაპაუზებ, უნდა დავტოვო რა ვიდეო. აი ასე ვშვები რა, ასე ავდივარ, რამდენი ხანია ვჩალიჩო ბაზარზე არ ხართ რა პროსტა. 7 წუთი კი არა, 90 წუთი იქნება იმდენი ხანი ვჩალიჩო უკვე. ნუ დავიღალე, მგონი YouTube-ს ცოტა ხანი უნდა შევეშვა. და კაროჩე 99 რაღაცაში, კაროჩე ცოტა რა. იქ მოკლედ მეგობრებო, გელოდებით თქვენ. თქვენ მაგამდე გელოდებით. კაი, ამას გავივლი ჩემი, ვთქვათ. ძმაო, არ მინდოდა რა, ღმერთო, გეხვეწები, არ მინდა რა. კიდე ჩავარდი, ნახე, დებილობა, ბიჭო, ეს ეკრანი რატო არის ეს? კაროჩე რა. მოკლედ. კაროჩე, გავლიც იმას ვიზამ რა. ისი არ გამოვა, ძმაო, ჩემი წამება კიდე გაგრძელდება. დავიტანჯე! დაგიბრუნდით. მინდა რომ ჩემით გავიარო ეს დედამო. დამაკლო. კაი. დავაი პარკური. პარკური. ეხლა პარკური რა. პარკური. არა, სად მოვკვდი? ხადა. არჩე ხალხო, ეს არის ბოლო. ახლა თუ ვერ გავიარე, ესე იგი ვერასდროს ვერ გავივლი ამ აპს რა. და დავემშვიდობები. მოკლედ ეს არის ჩელენჯი. თუ ამ აპს ვერ გავივლი, მოკლედ სლევ თავას დავემშვიდობები რა. ახლა ბოლოც და მოკლედ და თუ ამ აპს ვერ გავივლი, მე კიდევ ერთხელ ჩავარდები ან ვუყვდები, სლევ თავის ვიშვები ერთი თვე, მხოლოდ ერთი თვე. ვინც უკვე ბოლომდე ამ ვიდეოს იცოდეთ, ერთი თვე ვეშვები სლევ თავის. იმენა თუ ჩავარდი. ვა, შენი დედამატყვა. იმენა ერთი თვე ვეშვები სლევ თავის სამყაროს საერთოდ. მეც თუ ის დავამსვენებ და რაღაცა რა, ოღონდ მომდა ჩავარდი, ის ფანცია რა. მე არა ძმა. რეკორდებს გავაუმჯობესებ კი არა, ვაფშე იმენა. რეკორდებს პირიქით დავამძიმებ, რასაც ქვია რა. კაი, რაც მთავარია იქ ვავალ. სიცოცხლე მქონდეს ბოლომდე რა. ავე, მოვედი აქ და მთავარია სიცოცხლე მქონდეს ბოლომდე იმენა რა. ეს არის ჩემი მთავარი მიზანი რა და ეს არის ჩემი პარკურის სამყარო. პარკურის სამყარო. ოკეი. პარკური. აი, let's go! აბა რა ბიჭო, ჰაკერულად გავლა ქვია ამას, ძმა. აი ამას ქვია ჰაკერულად გავლა, ძმა. აი ეს რო არ ყოფილიყო, მე ვერ გავივლი. ძალიან რთულია. კაი, ამის გარეშე პრინციპში ვერ გავივლები რა. იმიტომ რომ საჭირო იყო თამაში, მოგი რაღაცა მაპები ისეთი იყო, რომ საჭირო იყო რა თამაში, მოკლედ რა, ასე რომ ვთქვათ რა. და ესე ჩემი პირველი ვინი. წუთში გავიარეთ. კარგად მეგობრებო. დაიცადე 90-90 რაღაცა ეგეთ თამაში. სამ მონაწილეს ვაგროვებთ, რომელიც ხეებს მოჭრის, ჯართებს მოაგროვებს და საჭმელს მოიტანს. და მხოლოდ ეგ რა. აბა ჰე ბრატ, და აბა ჰო. ან კიდე ორს მოვიყვან რა. ან ერთი კიდე ემატება მოკლედ და ერთი პროსტა მეყოლება და ასევე უნდა გაითვალისწინოთ, რომ უნდა იყოთ 10 დღეზე მეტზე რა. აბა ჰე და აბა ჰო, კარგად.